გამომგზავრება, აგრა მე მაინც მგელი. ნუ მალე შემოგვეცია კალაღებული მტერი, არც ერთმანეთი დავინდეთ, დაგვექცა სახლის ჭერი, საიდან აღარ გვცხრილავდა ავტომატების ჯერი, ვინ თქვას ობლობის ნაღველი, ზრემ გამშრალ გლოვის ფერი, რაც არიერდა ბეღელი, ამოიხაპა ქვევრი, მაგრამ შეხედეთ უკვე დგას ეს ტერი და პერი, გაიფანტება ღრუბელი, გაიკაფება ტევრი, დაიწმინდება ლიახვი, გუმისთვის მღვრიე ჩქერი, ნახავ თუ არ გამოწყვება ერთხელაც ობლის კვერი, აგუგუნდება სიმღერა, სულ სხვანაირად მღერი, ყორნის საძიძგნი გახდება დამარცხებული მტერი, ხო და მეც ახლა ამიტომ გავთალე ლერწმის ღერი და თუმცა ჯავრით სავსე ვარ, მაინც იმედით მყერი..